იმის მიუხედავად, რომ სხვადასხვა საკითხის განხილვის დროს და დღევანდელი სხდომაც ესე დაიწყო, რომ ერთმანეთის ოპონენტებს მით უმეტეს წინასაარჩევნო პერიოდში საკმაოდ არადაბალანსებული ხანდახან მკვახე გამოსვლებიც გვაქვს, არის ეს ის საკითხი, როცა მე ვფიქრობ ფონი რა არის, თუნდაც დღევანდელი გუშინდელი სამწელიწად ნახევრის განმავლობაში, თუ მანამდე ბევრი წლის განმავლობაში ეს არ უნდა იყოს, აი ამ ფონის ტყვეობაში მე ვფიქრობ არ უნდა იყოს. პოლიტიკური პარტიების ის განცხადება, რაც ბატონმა გიაბარამიძემ აქ წაიკითხა, რამდენიმე თვის წინ არის მიღებული და ამ განცხადებას შეუერთდა მაშინ რესპუბლიკური პარტიაც, არასაპარლამენტო პარტიებია, არასაპარლამენტო პარტიების ნაწილი ვაწერდით ხელს, კარგი და ნორმალური განცხადება იყო და იმან მისი პაციაც წვლილი თავისი მარცვალი ნამდვილად დადო აი ამ ჩვენი ვიზა ლიბერალიზაციის ძალიან ეკლიან რთულ გზაზე და ევროინტეგრაციის გზაზე. რაც შეეხება დღეს შემოთავაზებულ განცხადებას, ნუ შემდეგ პარლამენტმა მივიღეთ გახსოვთ თავისუფალი დემოკრატების შემოთავაზებული განცხადება, მაშინ პარლამენტმა მივიღეთ, მაგრამ ეს არ იყო კონსენსუსური გადაწყვეტილება. მე ვერაფერს ვერ ვხედავ და უძლეველს იმ ტექსში, რაც შემოგთავაზა ბატონმა გიორგი ბარამიძემ ნაციონალურმა მოძრაობამ და მე არასდროს არ მქონია კომპლექსები, რომ ჩემი შემოთავაზებული თუ არის, ან ჩემი პარტნიორი შემოთავაზებული თუ არის, ის არის მხოლოდ კარგი და ოპონენტი შემოთავაზებული თუა, ის აუცილებლად არის დასაწუნი. ასე არ მოქცეულ ვართ ჩვენ ამ პარლამენტში სხვადასხვა კონფიგურაციაში ყოფნის დროს, ხმა მიგვიცია ასეც და ისეც იმის მიხედვით, რასაც მივიჩნევდით საჭიროდ და გახსოვთ მთელი ალტერნატიული კანონპროექტი ჰქონდა მოსმენებთან დაკავშირებით უმრავლესობის სხვა წარმომადგენლების კანონპროექტის კონკურენტი კანონი იყო და იმას მხარი დაუჭირა მაშინ სხვათა შორის ნაციონალურმა მოძრაობამაც და ამისთვის ნაციონალურ მოძრაობას საკუთარ ამომრჩეველთან პრობლემა არ შექმნია, რომ რესპუბლიკელების ინიციატივას დაუჭირა მხარი. არ ჩვენ შეგვექნება პრობლემა, არ გვაქვს, არ მაწუხებს ეს კომპლექსები. იქნება ეს ერთი, მეორე, მესამე თუ მეოთხე მიმართულების პოლიტიკური ძალის ინიციატივა. მე პირდაპირ გეტყვით, რომ ტექსტი როგორიც არის მოწოდებული, ჩემთვის არ არის იმდენად პრინციპულად მიუღებელი, რომ ჩვენ მას მხარი ვერ დაუჭიროთ. ამასთანავე მე დავეთანხმებოდი ბატონ გიაბოლსკის, რომელმაც შესთავაზა ბატონ გია ბარამიძეს, რომ ეს უარყოფითი კონტექსტი მესამე უხში, რომ მოუწოდებს საქართველოს მთავრობას არ გადადგას იმგვარი ნაბიჯები, რომლებიც რომ შეიცვალოს უფრო პოზიტიურით, რომ საქართველოს მთავრობამ გადადგას იმგვარი ნაბიჯები, რომლებიც ვთქვათ საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას და ევროატლანტიკურ ინტეგრაციას ხელ შეუწყობს. თუ აქ არის მხოლოდ პრობლემა და თუ ამას საბაბად არ ვიყენებთ, მე ამას ხაზი მინდა გაუსვა, მაშინ მე არ მგონია, რომ ეს იყოს დაუძლეველი წინააღმდეგობა. მე მინდა ვთქვა ინიციატორებს, რომ ამ ტიპის შესწორებაზე ისინი დათანხმდნენ და ეს იქნება ტესტი თითეული ჩვენგანისთვის. თუ ჩვენ გსურს ერთობლივი განცხადების მიღება, ერთობლივი რეზოლუციის მიღება, ჩვენ შევძლებთ ამ ერთობლივი რეზოლუციის მიღებას. ნუ ვქნით ერთმანეთისაგან ყველა საკითხში მტრის ხაზს. ეს არ არის ის საკითხი, სადაც მე მოვიგებ ან წავაგებ, ნებისმიერ პარტიას გულისხმობ, ეს მოიგებს თუ ისააგებს, იმის მიხედვით, იმასთან ერთად ხმა მივეცი თუ არ მივეცი. როცა ლაპარაკი ეხება ევროპულ ინტეგრაციას, ვიზა ლიბერალიზაციას, ევროატლანტიკურ ინტეგრაციას, ქართველმა ხალხმა თქვა, რომ უნდა ევროატლანტიკური ინტეგრაცია. პლებისციტით 2008 წელს ქართულმა სახელმწიფომ მისი დამოუკიდებლობის გამოცხადებით, დამოუკიდებლობის აქტით და ვისაც გვახსოვს რა წერია იმ დამოუკიდებლობის აქტში, ძალიან მკაფიოდ განსაზღვრა საქართველოს განვითარების ვექტორი, რომ ეს დასავლეთია, რომ ეს დემოკრატიული სამყარო არის. და რა ვიცი, ახლა ნატოსაც წინასწინა ხელისუფლებამ მიუკაკუნა, რომელთანაც ერთი დღე არ მქონია თანაზიარი.
შევარდნაძის ხელისუფლებას გულისხმობ. Da, cina ხელისუფლებას თავის შედეგები აქვს, ჩვენს ხელისუფლებას თავის შედეგები აქვს. Ამიტომ მოდი საქართველოს სახელმწიფო წარმოვიდგინოთ აი ამ რეზოლუციაზე კენჭისყრის წინ ერთიანად, მთლიანად 25 წლისი რომ დამოუკიდებლობა გამოაცხადა და არა ის ვითარება თუ რომელი პოლიტიკური ძალა რა მოტივით არის ამჟამად შემოერთებული ამა თუ იმ ტექსზე და არ იყო შემოერთებული მანამდე. Მე მგონია რომ საჭიროების და სურვილის შემთხვევაში და მაქვს ამის განცდა რომ ამის სურვილი არის და ამის საჭიროებასაც ვხედავ. Ხედავ საჭიროებას, რომ ევროპარლამენტში შესაბამისმა კომიტეტმაც, მთლიანად ევროპარლამენტმაც, ევროპულმა საბჭომაც კაფიოდ იცოდეს, რომ არ არის არანაირი შესაძლებლობა, არანაირი ინსინუაციის, არანაირი ხინჯი არ უნდა ქონდეს არცერთ ევროპარლამენტარს, რომ ხარს როცა დაუჭერ საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციას და შენგენის ზონის გახსნას საქართველოსთვის, მას არ უნდა ქონდეს რაიმე პრობლემა მისი პოლიტიკური პარტნიორი როგორ შეაფასებს ამას ამ ქვეყანაში. საქართველოს რესპუბლიკური პარტია, საქართველოს თავისუფალ დემოკრატთა კავშირი, ვართ ევროპეი ლიბერალების სრულუფლებიანი წევრები. Ჩვენ ინტენსიური კონტაქტები გვაქვს ორ სხვადასხვა პარტიას, სხვადასხვა პოზიციაზე მყოფ პარტიას დღეს ქართულ პოლიტიკურ სპექტრში. Გვაქვს პოზიციები საკმაოდ კარგი და მყარი ევროპეი ლიბერალებთან და ჩვენ მათთან მუშაობთ, მუშაობთ აქაც, მუშაობთ ბრიუსელშიც, მუშაობთ სტრასბურგშიც, ჩვენი წარმომადგენლები ლევან ბერძენიშვილი და ირაკლი ჩიქოვანი, ვიქტორ დოლიძე და უამრავი სხვა პარტიული ხელმძღვანელები მუშაობენ ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან, ევროპარლამენტარებთან, რომ მაქსიმალურად მეტი ხმა მივიღოთ ჩვენ მათგან. ყველაზე დიდი ფრაქცია იქ არის იპიპი და საქართველოს პოლიტიკური სპექტრის ინტერესშია, რომ იპიპის არცერთ წევრს არ ქონდეს ან საბაბი, ან მიზეზი, ან რაიმე ტიპის მოტივაცია, რომ ის საქართველოს ევროლიბერალიზაციის მხარდამჭერებში არ იყოს. ამიტომ ამ ფაქტორის გათვალისწინებითაც მე ვთვლი, რომ თუ არ მიიღებ ეს რეზოლუცია, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ არ იქნება საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციას საფრთხე სერიოზული დაემუქრება. ეს ამას არ ნიშნავს. მაგრამ ამ რეზოლუციის მიღება წაადგება საქართველოს ევროლიბერალიზაციას და მე არ მესმის რა არის ის არგუმენტი, თუ ეს შესწორება ნეგატიური არ შეიცვლება პოზიტიური, როცა კი რომ არ გადადგას, კი არა გადადგას, აი ეს შემოთავაზება თუ იქნება ამის მერე რა мотиваცია უნდა არსებობდეს, რომ ხმა არ მივცეთ, მე ეს უკვე ვეღარ წარმომიდგენია. მადლობთ.